ნახე ორი ყვავი ხედან ზემოთ გადმომიგდე დაიწყო ორი ყვავი ზის რა ზემოთ დედა იყურებია ქვევით ორი ყვავი რა შეება აი ეს ხედან ხის ტოტზე და ქვემოთ იყურებია თალეს ხვიც ყვავები მოდის კუ ძეთკალი მობაბღავს თავის ჭის მობაბღავს და დაიწყო ხეზე ასვლა მიდი საწალი წვალებს ავამ ხეზე ერთი წუთი თამარა ბოდიში ხوار რამე ხوار გახსედებათ ან ერთად შეჯერობით არაფერი მაგძელებ აი ისე ჩამოსრიალდება ესენი ხეც ეს ორი წუთი იგონებ მაწაკი ეს არაფერც ზუსტად ეგრო არ დავაბრალო იმ ტოყვები მოყოლილი მაგ მე ეგ ესე იყურებიან ხო თან ერთმანეთს უყურებენ რა ვქნათ ეს ყუ საწალი ისე ადის ადის კიდე ჩამოცურდება გავაგძელო აჰა მოკლეთ შეაჩინა და რომ მიბობგდა მიბობგდა საწალი კუ და ეს ორი ყვავა გადახედეს ერთმანეთს რა ჩახედეს ისევ გადახედეს აი რა უთხრეს ერთმანეთს აი სადაგვერხა სავარაუდო პასუხები კი ბატონო არა არა თუ არ იცით ნამდვილად და უთხრეს ერთმანეთს სავარაუდო პასუხები გვითხრან და მე მივხვდები და ამასთან ეთერში ადრე სხვა ოთხი სავარაუდო პასუხი გვითხარით თუ ვერ გამოიჩნოთ 68 ერთი და ნაღდი ერთი რას გამოიჩნოთ თუ ვერ გამოიჩნოთ ერთ ქულას დაკარგავთ ასე რომ ანუ არ გარიშკოთ მე გიჩნით გააგძელი და ამთავრე ამთავრო? დაამთავრე. მოკლედ აბა ვიბაბღეს, საცოდავი კუ და მორმა ყვამა გახედა და ეუბნებიან. შენა, ძალიან ცოდო და ხო არ უთხრა რომ ნაშვილები ყვავსო. აი ბატონო და გამო. აი, დაახლოებით კურდღლის ამბავი იყო, ოღონდ მისი ვარიანტი.